ახალი დეტალები პატიმართა წამების გახმაურებულ საქმეში. გამოვლენილია კიდევ 4 პირი, რომლებიც მსჯავრდებულთა წამებაში მონაწილეობდნენ. ესენი არიან: ალექსანდრე ჯანჟღავა, გლდანის მერვე საპყრობილის უფროსის მოადგილე და ამავე დაწესებულების სამი ბადრაგი. ციხის თანამშრომლები, ეგრეთ წოდებული კარანტინის დაშლის ამსახველი ცნობილი კადრების გაშიფვრისას ამოიცნეს. პროკურატურა სასამართლოს ორმაგ სტანდარტზე საუბრობს. მოსამართლემ 4 ბრალდებული გირაოს სანაცვლოდ გაუშვა და ეს მაშინ, როდესაც ამავე საქმეზე წინა ხელისუფლების დროს დაკავებულ გაგამ კურნალაძესა და დავით ხუჭუას პატიმრობა შეუფარდა. პირები, რომლებიც აგვისტოში ციხის სარდაფში პატიმრებს სცემდნენ და მოსამართლე, რომელმაც ერთ საქმეზე ორი სხვადასხვა განაჩენი გამოიტანა. ნახეთ დეტალები ჩვენს რეპორტაჟში. პროკურატურის მიერ ამ ვიდეო კადრებში ამოცნობილი ციხის 4 თანამშრომელი სასამართლომ 8000 ლარის გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. გლდანის მერვე დაწესებულების დირექტორის მოადგილე ალექსანდრე ჯანჯღავა, ამავე დაწესებულების თანამშრომლები მათე ელბაკიძე, დავით მეცხვარიშვილი და თემურ ჭაჭია პროკურატურამ 13 თებერვალს დააკავა. ის დანაშაულს აღიარებს, თანამშრომლობს, განიცდის. ამისა და სხვა მოვლენების დათვალისწინებით სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, მეთქი ძალიან ობიექტური და კანონიერი, რომ ის პატიმრობაში არ განაწესა და შეუფარდა საპატიმრო გირაო 8000 ლარის ოდენობით. მთავარი პროკურატურა სასამართლოს გადაწყვეტილებას არასაკმარის ღონისძიებად მიიჩნევს და მოსამართლეს ორმაგ სტანდარტში ადანაშაულებს. კერძოდ, საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ ბადრი შოდია მარშევნებამდე მერვე დაწესებულების თანამშრომლებს, გაგამ კურნალიძეს და დავით ხუჭუას, რომელიც ანალოგიურ დანაშაულში იმხილებოდნენ, ამკვეთ ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლე ბადრი შონიამ არ დააკმაყოფილა მთავარი პროკურატურის შუამდგომლობა და ამ პირებს შეუფარდა გირაო. აქვე შემიძლია გითხრათ, რომ იმავე საქმეში ზუსტად იგივე ბრალდებით დაპატიმრებულ, დაკავებულ სხვა პირებს, ზუსტად იგივე მოსამართლე ბადრი შონიამ 2012 წლის სექტემბრის თვეში დააკმაყოფილა თავის დროზე პროკურატურის შუამდგომლობა აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების თაობაზე. გლდანის მერვე დაწესებულებაში გადაღებული კარანტინის კადრები ერთ-ერთ ყველაზე სკანდალურად მიიჩნიეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა. სწორედ ამ მასალის გავრცელების შემდეგ დაიწყეს საუბარი სისტემურ დანაშაულზე. ეს პირი 2012 წლის აგვისტოს 18 საათზე ციხის თანამშრომელმა დავით აკობიამ შარვლის კამარზე მიმაგრებული ფარული ვიდეო კამერით გადაიღო და მოგვიანებით ჟურნალისტებს მიაწოდა. ხელში მეჭირა 24 აგვისტოს გადავიღეთ კარანტინის კადრები, ყველაზე მნიშვნელოვანი და 19 სექტემბერს უკვე ნანახი ქონდა ეს გავუშვით ეთერში. ციხის სკანდალური კადრების ერთ-ერთი ავტორი სასამართლოს გადაწყვეტილებას საშიში პრეცედენტად მიიჩნევს. ირმა ინაშვილის განცხადებით, წამებაში ბრალდებულების გათავისუფლებით იმ მოწმეების არსებობას ეკვდება საფრთხე, რომლებიც ციხის გახმაურებულ საქმეში ფიგურირებენ. ჟურნალისტი ძალოვან სტრუქტურებს დაცვის დანიშვნის მოთხოვნით მიმართავს. ერთი კითხვა მაქვს: ისე შემთხვევით მალე ბაჩო ახალაიასაც ხო არ გაათავისუფლებენ და კიდევ ერთი კითხვას ემატება ამას. მე ვინმე მიცავს ამ ქვეყანაში? მე და ჩემი ოჯახი ვართ თუ არა დაცულები ამ ქვეყანაში? თუ კი ყველა ის დამნაშავე, რომელსაც მე ვამხელდი ბრიუსელიდან, იქნა გათავისუფლებული. ყველა ის მაღალჩინოსანი, ვინც პატიმართა წამების გახმაურებულ საქმეში ფიგურირებს, ბაჩუ ახალაიას თანამდებობაზე დანიშნულ კადრებად მიიჩნევიან. ციხის გახმაურებულ საქმეში მონაწილე პირთა დადგენის მიზნით გამოძიების მიერ პატიმართა დაკითხვა გრძელდება.